საღამოს ჩავქვთავ სტრიმს. კაროჩე, სალამი სასტავ. ეხა კაროჩე ვიმყოფებით ვაჟიას ეკაუნტზე, ჩვენი ძმის ეკაუნტზე, სადაც ჰონორა უნდა ჩავხუროთ. ჩვენი გენერალური სპონსორია ვაჟია. კაროჩე Discord-ზე ზეუსა და ვაჟია მყავს. Hello, hello. გენერალური სპონსორია. კაროჩე დევეშვით რა. კაროჩე დღეს ჰონორას ბოლომდე ვხურავთ რა. უეჭველი იხურება ძმაო და პირველი და ლამაზი სპინი წავიდა მეგობრებო სტუდიაში. Was die Schlange kommt სპინი დაიდო. Was die Schlange? აი ზაქარია, ზეუს შეულოცე ძმა. ჯერჯერობით. ჯერჯერობით. გენერალური სპონსორია ვაჟია. სპონსორია ვაჟია და მასთან არსებული ფონდი ჩარიცხე ეხმარე. ოპა! რაღაცა. ძმანი. ეგ მაქვს, ეგ ძმანი ბიჭო. 50 გადა 88-ში გადაცვალა ბრატ. რა სიცახე. ეგ მქონდა ბი. მერე ქოინები მოგვცა ძმა 88. რა ღირს იმა რო ყიდულობ? მოტო, მოტო. მოტო და მოლოტოვი მეგობრებო სტუდიაში. ჩვენი გენერალური სპონსორია ვაჟია ვაჟია. ვაჟია ვაჟია. მასთან არსებული ჯგუფი კენზო. დარარარარარა. ბიჭო, რას ღირს ხო წესით იმდენში უნდა ცვლიდეს რა. კარგი დამშვიდე ჩემო ვაჟიკო, ყველაფერი ო რაღაცა ბევრი დაგვიგდო. უფ. ქვეყანა. მეგობრებო, გამოწერის ღილაკი არ დაგვავიწყდეს YouTube-ზეც და TikTok-ზეც თქვენ შემოგევლოთ თქვენი ბიჭო, აი ეს მენარი ნებ რაღაცა გავუშვი ეგრევე. ბევრი საუბრების გარეშე და ნუ წავალ ძმა, თორემ მივწერ. ბევრი ამბების გარეშე. ოპა! ძალიან ბევრი მოგვცა ბრატ. ზმანი კიდე, ჩემი ბრატ, ზმანი კიდე და ემოციაც ბრატ. ოპა! ზმანი ემოცია ძმა, 88-ში ცვლის ბიჭო. რას იძახი, რას ყრის ჰონორი ძმა? გიორგი შუპიტიძე ერთად. ფე ახლა ის ძმანი გააგდოს და ბიჭო, რას ყრის პროსტა ნახე ამის ჰონორი. მაგრად ყრის, შენ თავს ვიცავარ ვაჟია ძმა. მიდი ბიჭო, გახსენი, გრუნჭყვებში ვარ ჩემი. ოპა! ქბზ-ც. ქბზ არ არის? ეგ არის ბრატ. ხო. ჩემი გულის ვარდი ხარ. აუ, ეს ვაჟია, შენ თავს ვიცავარ ძმა, ასე თუ გააგრძელე, ძალიან კაპიკებში დავხურავთ ამ ჰონორს ძმა. ლიმონკაც მეგობრებო, ამასობაში სტუდიაში. აქ ეხა გადავხედოთ უცებ ძმა, ჩვენს თავს, ესე იგი, მოტო დავაგდეთ, ეს ემოცია დავაგდეთ. დასაგდები კიდევ ძალიან ბევრი რამეა, მაგრამ ძალიან კარგად მივდივართ ჩემი აზრით. ხო. საღო, სალამი, სალამი, ძმებო, გაგიმარჯობთ ყველას. ოპა, თმაც მოვიდა სტუდიაში. ზეუს, რა იტყვი? მგონი მაგრად ყრის, არა? ოპა, იარაღი, ბრატ, მერილი ძმა! მოდი აქ. მოდი აქ, ბიჭო, ვაფშე ყველაფერს ვყრი, ბრატ. ამბობ. ბუნაგალავა, ბიჭო. და გარანტირებულზეც არა ვარ, ასული მოტო, ყველაფერი დაგდებული მაქვს. დარარარარარარა. დანანანა. კაროჩე, ვაგრძელებთ ჩვენს ოპენინგს მეგობრებო. რა თქმა უნდა. ერთი გვაქვს გარანტირებული მეგობრებო. კი, უეჭველი, უეჭველი. მატერიალები გვინდა ძალიან ბევრი რა. ძალიან ბევრი მატერიალები გვინდა. კაროჩე. რატო? იარაღი ხო გინდა? რავი, ახლა მე ემოთი არ გადავიყვანო? დამაქვსვა ხო გინდა ძმა, იარაღი. მაგიტო რომლის? მატერიალები ხო გვინდა ბიჭო? ხო, მასე ხო, მატერიალები რატო გიტყვი? ხო, იდეალურად მივდივართ ბიჭებო, აი ძალიან იდეალურად მიდის ყველაფერი რა, აი იდეალურად რა. ყველაფერი აი ვიდეო ჩართული გაქვს საერთოდ? კი, ყველაფერი ჩართულია.. ამას რო დაგიყრის, მაგარი იდეალურად მიდის საქმე. ბიჭო, რა გიგე? ეხლა უმპანა, გარეკა. ზეუს, მე თუ ზღურავ? შენი ხმა ძალიან ცუდად ისმის. წკვაბ, წკვაბ, წკვაბ. მე როგორ ისმის? ბიჭო. რა რაღაცა აი დახშობილად ისმის რა. შენ და აღი დავაი ბებერ, მიდი მიაყარე. ნახე შენ შენ, ხო ისმის? შენ ნახე, კი ისმის, ისმის. კი, კი. ეხლა კი. კიდე ლიმონკა, მშვენიერი. 15 ცალში გადაგვიცა, რა იდეალური. ისმის, ისმის, ზეუს, ბიჭო, რა ისმის. გიგე? ისმის, ისმის. ოპა, პარაშუტი ძმა. ჩემი დედა, რას ყრის ბიჭო, ნახე რო. პროსტა ნახე ძმა, ყველაფერი რა გიგე დავაკეთე ძმა. ზმანი დავრჩა ძმა. ნახე ძმა რა, საფრენი დავრჩა, ჰელმეტი, კიდე გვაქვს ბევრი რაღაც დასაგდები, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა დავაგდეთ ძმაო წვეთში. ძალიან ბევრი რაღაც. ბიჭო, ხალხო სულ გაიკეთე, მოიკეთე. ანუ მაგეებს დავითრევ, კაცო, მაგრამ ყრის საკაიფოდ რა. და ვაჟა იძახის არ ყრისო, რა ჩაყარაო ძმა, ეს რა არისო? კიდე მოლოტოვი, ეს 15 ცალში გადაგვიცვალა. თან ბიჭო, იმებს დაამუღამე ზეუს, რა მაგრად ყრის და პოინტებს რა, იმის. ო მაგრამ ნახე ძმა რა, გიხუთიანები ორიანები ყველა ძმა. და ჯერ ძმა ორი გარანტირებულზე არა ვარ გახსნილი. კიდე ლიმონკა 15 ცალი მშვენიერი. მატერიალები. აი მოვიდა. კიდე ლიმონკა. აი ლიმონკა? აი აი ლიმონკა? Aktualize. ოპა! აი ბიჭო! რა წიწაღი, ყველაფერს ჯივით ყრის ძმა. ვაჟია. ოუ. შენ კიდე იძახი რას აგდებსო, ხო? აი ამას ახლა ის დილიუტინი რო გამეხსნა ერთი ქვეყანა იმისებს დავყრი, იმას მატერიალებს დავყრი. შენ ძმობას. როგორც გახსოვს, დილიუტინი დააგდე? არა, ის დავაგდე თავი რა. კაროჩე, შეხედე ეხა რა გვინდა. კაროჩე, ზმანი გვაკლია. კაროჩე, ეს თმა გვაკლია. ზეუს, ესენი ხო არ ვიყიდოთ ძმა ბარ. კაროჩე, გიორგი რო ექვა. გიორგი არის. ხო, მოდი. ანუ ესენი ხო არ ვიყიდოთ ძმა, თუ მესამე გარანტირებულზე წავიდე. და ის ზმანი რო დააგდოს, ეხა რას გვაძლევს მერე? ეს ზმანი რო დააგდოს, ძმა დახურული გაქვს ჩათვალე. ხო? ბიჭო, ზმანი გვინდა ზეუს? ზმანი გვინდა. ხო, ერთი ორი დააგდო, მერე. სო, ეს ორი თუ დაგიგდო ძმა, ხო? სო, კაროჩე, მერე დავიწყეთ, ხურავთ რა. ეს დავაგდეთ, კაროჩე. ეს გვაქვს. რქალი გვინდა, კაროჩე. კაი, წამო ცოტა შევბეროთ რა. არა უშავს, არა უშავს.. ბიჭო, კი მაგრამ მაგის ყიდვას ისინი იყიდო არ ჯობია, რა ხო, ქვია? ისინი ჩანთები და რაღაცები. ჩანთები იყიდო და გვიგდებს, კაცო, ეგ გარანტირებულს ქალი დაგიგ. ჩათვალე გარანტირებულ ჩაგდებულებას. ხო და მაგას გეუბნები მე. მე ეხა ამ ქოინები უფრო მინდა ეხა რა. მგონი ორი გარანტირებულიც ყოფნის რა. ეხა გვაქვს 835 ქოინი რა. კაროჩე, რო ვიყიდოთ ჩანთა, ჰელმეტი, ეს ემოცია და ეს ემოცია ძმა. და რა გვრჩება? ეს ძმა და ეს გვრჩება რა. და ქვევით კიდე რაღაც ნამგალი. ხო, იმ ნამგალს დავითრით რა. ოპა, რაღაცა დიდი გააგდო. გადაგვიცვალა. კაროჩე. 1000-ზე ავიდეთ რა. ზმანი გვინდა რა ერთი რა. ზმანი თუ გაისროლა ბრატ, ჩემი დედას ვიცავარ. ერთი 300 ქოინიანი რო დააგდოთ. ხო რა. აი ეხა გვინდა ის თავი რა. ჭანდალი რო დააგდო. მატერიალები მოაქვს გიჟი, ნატეხები. 800. ოპა, რაღაცა დააგდო ძმა, 88-იანი დააგდო რაღაც. პარაშუტი და იარაღი. ჰაჰა, მოდი რა. ძალიან კაი, ბრატ, ეს რამე გადაცვალა? 30-ში გადაცვალა ძმა, ზმანი უფრო მეტი. ე, აბა გადავთვალოთ, შედი ერთი წუთი. ბიჭო, კაროჩე, ეხა შეხედე, დაგვრჩა ძმა, ეს ემოცია. 300, 650. 600, 700, ამეებს ვყიდულობ ყველას რა. ამეებს. არა, არა. კიდე ერთი 300 ქოინიანი მიცემა გვინდა რა. აი ორი ნივთი რო დააგდოს. ოპა, რაღაცა მოგვცა. 50 ცალიანი. აა, ისიც დავაგდე, ბრატ, ემოციაც. ემოციაც დააგდე და დაჟე ესეც გინდოდა და ესეც დააგდე. აუ, გადა. ეგ არის, მეგონი. სო, ეგ არის, დაიხურა ძმა. მეგონი ყოფილი. 38 მოხდა იმ ემოციამ, ბიჭო. ხო. კაროჩე, ვიყიდი ეხა რა, ბევრი ლაპარაკის გარეშე ეს. აი, აი, აი. არა, არა, ვიყიდოთ ძმა, აზრი, ანუ ტყუილა ვაჭმევ ეხა ძმა. ეს. სო, ეს მოგვცა ძმა. ოპა, დაითრია ბაბუ. ეს დავითრიეთ. ეგ ემოცია არ გეყიდა ეხა. ეს არის. შეიძლება ეგ. ესეც დავითრიეთ, გაჩერდი ამაცად. ეს შემოხედეთ, ალბათ 200 ორი ნივთი და დარჩა? აი, ეხა თბა გვინდა და ეს რა. მაგრამ ზმანი იქნება ეს. და ეს საფრენი. და ორი გარანტირებული გვაქვს ზეუს და სამს გავხსნი ძმა და ეგა დაგდებული. ხო, ეგ არის. ეს აი ეს ნივთი დააგდო მათი და რომელი დახურულია უეჭველი ბრატ. მერე ის 64-იც მინდა. კაი, კაროჩე 10-მდე გავუხსნათ რა, 10,000-მდე გავუხსნათ რა. ბარემ ეს მესამე აი კომენტარებს დავკარგეთ. არ გასცემ. ვალაიქოთ მეგობრებო რა სტრიმი რა. სტრიმი ბიჭო, კაროჩე ეხა შეხედე ძმა, ორი გარანტირებული უეჭველი გვაქვს. კაროჩე უნდა დავიტოვოთ ზმანი და აი ეს საფრენი რა. დანარჩენი დახურულია ძმა. სო გავაგრძელეთ რა. 300. აი ბიჭი ხარ. თმაც და თმა მეორეჯერ დავაგდე. ზმანი აა, ზმანიც დავაგდე, ბრატ. ზმანიც დავაგდე, ბიჭო, დავაგდე. ეგ არის, ბიჭო და გორის ციხე, ძმა. ზმანიც დავაგდე, თმას ვიყიდი, აღარ გვინდა გახსნა ძმა. თმა ვიყიდო. და სო ორი გარანტირებული გვაქვს ძმა. საფრენი და ეს დაგვრჩა. ჩანდალა. ეგრევე ხო? საფრენი? მან სამო. დაიხურა ძმა. კოინებიც დარჩა დავაი, და არის ეხლა ბატერია. სო, დაიხურა ძმა. ოპა, აი მენა გიჟი. საკოლექციო. სო, რა დაიხურა. ეს ძმანი მეორედ მომცა? აუ რა ის მექნება ლობი? ახლა თავისი ჯგომო. ხო, ლობიც მოხდა. ლობი დამიყენე. ეხა. всё, კაროჩე. ახ, წავიდა ლობი, არა ყველაფერი უნდა დაყენდეს ძმა, ამას შეხედე ბრატ, ამას შეხედე. აი, ამას შეხედე ძმა, ამას შეხედე. აუ. ქბ-ზე არ გვინდა, სად არის? ბიჭო, მე რომ დააწერ და შემდეგ. არა, ვინც არ გვინდა. აუ, ცდი, თუ საჯანდაბაშია ბიჭო ის. აქ არ არის, ეგ არ არის. ეგ არის, ბრატ, ეგ არის. სანდალი გაუკეთე კაროჩე თავზე. ძმაო, დაიხურა მეგობრებო, 30,000 იუსში რა. 30,000-ში დაიხურა ბრატო. ვაფშე ნოლიდან ძმაო. და პახოდუ, ქოინები დაგვრჩა, ხო? აქ. 140 ის დაგვრჩა, რა ქვია. რაღაცა ქოინი რა. აქ მეც დაჟე ერთ გარანტირებულზე კიდე ადის. ანუ შეხედე ერთ გარანტირებულზე ავდივართ, მაგრამ აქ შეგვიძლია ესენი დავიტიოთ. ხო გინდა ლუჭო ძმა? ეს გინდა? კი, ესენი მინდა. ეს ბარემ ბერილს ავაწყობ მთლიანად. ყოველ დღე რო 10 იუსებად გახსნა, მეორე გარანტირებული. ხო, ყოველ დღე რო გახსნა 10 იუსებად, ერთი გარანტირებულს დააგდებ. კაროჩე ეს გინდა 80, მოდი ერთი გავხსნათ. 6x-იც დავაგდეთ შენ. ქონდა. აა, ნაგდებული ქონდა. კაროჩე. ბოლომდე მივიყვანოთ საქმე რა. და კაროჩე დაგრჩა ძმა 3x და 4x დასათრევი რა. ბიჭო, ორი ცალი გინდა ბარემ და გახსენი და გარანტირებულზე რამეს დაგიიგდებს. რავი, ამას ტყუილად გავახსნი. აბო იმა ტყუილა ვიყიდებ რა. 600-იანი აღარ გავუშვა. არა. რამდენი დაგვჭირდა მთლიანად? 30000. 30-ში დავხურე. ჩემი აი. და გიო რას ამბობდა 40 დაგვჭირდებაო? და ეხა გარანტირებული პირდაპირ გაუშვა, რასაც დააგდებს? ოპა. რო ზმანი გავა. ჩემი 75. ჰელმეტი დააგდებ რატო? და აქედან კაროჩე იყიდი აგებ 4x. 4x 80. მაგრამ 4x ბერილზე მაინც. ყოფნის ძმა. 118 გვაქვს ძმა და ამას დავატრიალ, მაინც რა? მატერიალი. უ, ეხა და რაღაცა დაგვიკვეთე. ჩანთა და თუ ჩანთა. 60 იუში ჩემ. ოი. და ფილვერები რა თქმა უნდა პოპულარითები იყიდე გამოგიგზავნე. კაროჩე ეგ არის რა. ზუსტად დაგვჭირდა 30000 იუსი ბრატ და მიდი 64 დაიხურა კაროჩე. ბიჭებო, ეხა გაგრძელდება. 64 რომელი? იმის ფარაონის 64-ია გამოსული. მაგას დააკლდა. აა, პრემიუმ. დააკლდა და გავაგრძელებთ ფარაონის 64-ის მოგდებას. აუ რას ყრი? ხო დააკლდა. მივი. მითი. მითი თავი დააგდო ბიჭო. აა, ბრატ. არაფრის რა. ჩემი კაი. ღაძაო. მოვიდა. არ გაუქნა ის გარანტირებული 128 ხომ ვერ გახსენე. 50. ბევრი შინდი აქ. იდი რა. კარგია? მიდი ერთ. საზიზღრობა იმე. ეგ არის. გადამტენი. აუ, კი. კაია, კაია, პაროს ეგ. ძალიან მაგარია, ბიჭო და ერთ წუთს უმებს ყველაფერი, ხო? ყველაფერი დავუყარეთ ვაფშე. ევიჟი რა დაშინდი. რაღაც დააგდო 18-იან. ოპა. UMP? UMP. ოთხიანი? ნახე რა ეჭება რა. მოდი კაროჩე გავხსნათ რა. ხო გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ სტრიმი. გვიანი რა. ავაგდეთ. მიდი, მიდი, მაგრამ 120 არ. ვიცი, ვიცი. გვიანი აბა რა, მოდი ბიჭო, მოდი, ყველაფერი დავყარე ვაფშე ძმა. იქ არის. და ეს ბიჭო წუწუნებს, კაროჩეო, რას ყრისო? ბიჭო, ადრე დააგდე 64, 2.64, ბიჭო. 2.64. 2.64 ძმა, ხო არ ღადაო. ჩემი დედა. ჩემი რაც არ დაუგდია ეხლა დააგდო. აუ ღადაო. 2.64, აუ. ფუფ, ბრატ, რა სიძახით ბიჭო, მაინც ცუდად ავარტო. მოუშვე მაგრამ მუსიკას მობას გაფიცი. ა? ვიცი შალახო ვიცი ხო? ბიჭო, მიდი მანქანებით.